მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ორქიდეომანია და მე ხათუნა თავის ორქიდეებთან ერთად ისევ ვხვდებით YouTube-ზე ორქიდეებისა და არა მხოლოდ ორქიდეების მოყვარულების არხზე. დღეს ჩემს მშვენებებს მორწყვის დღე აქვს და უცფად გადავწყვიტე ჩამეწერა ვიდეო და რატომაც არა. იმიტომ ჩემო მეგობრებო, რომ დადგა ორქიდეომანებისათვის და ორქიდეებისათვის საუკეთესო სეზონი აგრილდა. ჩემი ყველა ძველი ორქიდეა ისვენებს, ზაფხული გადავლახეთ წარმატებით და ეხლა მაქვს მოლოდინი, რომ რთული ზაფხულის შემდეგ როგორც იქნა ჩემი გოგოები და ბიჭები გამახარებენ. და ამისი აბსოლუტურად ობიექტური მიზეზიც მაქვს და მინდა ავხსნა რატომ მაქვს ეს მიზეზი და ბოლოს და ბოლოს რატომ გადავწყვიტე მორიგი ვიდეოს ჩაწერა. ასია ეს სამყარო, მოწყობილი რომ ყველას და ყველაფერს აქვს გარკვეული პირობები იმისათვის რომ იარსებოს და ორქიდეებიც არ არიან გამონაკლისები. თქვი რომ ორქიდეომანებისათვის შესანიშნავი სეზონი დადგა, შემოდგომა და ზუსტად შემოდგომას მოყვება ის პირობები, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ორქიდეებმა იყვავილონ და დღევანდელი ვიდეოს თემა ზუსტად ეს არის. რა არის საჭირო ობიექტურად იმისათვის, რომ ორქიდეებმა დაიწყონ ყვავილობა. და პირველი, მეგობრებო, მინდა წარმოგიდგინოთ ეს ჯადოსნური საშუალება, რომლის გარეშეც უკვე არსებობა თითქმის წარმოუდგენელია. ეს არის ჰიდრომეტრი, რომელიც ზომავს ტენიანობას და რომელიც ზომავს ტემპერატურას. შემოდგომის დადგომასთან ერთად გაიზარდა ჰაერის ტენიანობა, ხელი ახლა მე ტენიანი მაქვს და როგორც ხედავთ, იცვლება. თბილ ხელზე ტემპერატურა მაიწია და ტენიანობა მაც აიწია. და რას ვამბობდი, რომ შემოდგომის დადგომასთან ერთად შეიცვალა ჰაერის ტენიანობა და შეიცვალა ჰაერის ტემპერატურა. ანუ რა მოხდა? გაიზარდა ჰაერის ტენიანობა და დაიწია ტემპერატურა. აქედან გამომდინარე შეიქმნა რამოდენიმე პირობა იმისათვის, რომ ბოლოს და ბოლოს ორქიდეამ გაიღვიძოს მოსვენების პერიოდის შემდეგ და დაიწყოს ყვავილობა. დავიწყეთ მეგობრებო საუბარი იმაზე, რა ობიექტური პირობებია საჭირო იმისათვის, რომ ორქიდეამ იყვავილოს და წარმოგიდგენთ პირობა 1. იმისათვის, რომ ჩვენმა საყვარელმა ორქიდეებმა იყვავილონ, არის გარკვეული ტემპერატურული რეჟიმი საჭირო. ეს რას ნიშნავს? რომ თითქმის ყველა ორქიდეას აქვს თავისი მინიმუმი, მაქსიმუმი და კრიტიკული ზღვარი. ამის შესახებ ვიდეო არსებობს და მე აქ აღარ გავჩერდები და უბრალოდ ვიტყვი, რომ იმისათვის, რომ ორქიდეამ დაიწყოს ყვავილობა, უნდა იყოს ტემპერატურული სხვაობა მინიმუმ 4 რიგ შემთხვევაში 8 გრადუსი დღისა და ღამის ტემპერატურას შორის. ანუ თუ ჩვენ ოპტიმალური ტემპერატურა გვაქვს 25 გრადუსი, მაშინ ღამის ტემპერატურა 18 გრადუსამდე მაინც უნდა დაეცეს. ზაფხულში ეს თითქმის შეუძლებელია, მაგრამ შემოდგომის დადგომასთან ერთად და ასევე გაზაფხულზეც დღისა და ღამის ტემპერატურის შორის სხვაობა საკმაოდ საგრძნობია, პლუს 25 გრადუსის შემთხვევაში საღამოს არის ლამის უკვე 16 გრადუსიც კი, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ზოგადად საშუალო ორქიდეას სჭირდება ყვავილობისათვის, ესე რომ ვთქვათ, 4-8 გრადუსიანი ტემპერატურული ცვლილება. ანუ სითბოდან გადადის სიგრილეში. ზაფხულშიც არის, რა თქმა უნდა, ასეთი ცვლილება, მაგრამ ზაფხულში ორქიდეები ვარდებიან, ესე რომ ვთქვათ, ძილქუშის და დაპაუზების პოზაში. ზუსტად ამიტომ არის, რომ ორქიდეები ამ დროს ისვენებენ ხოლმე, ძალიან ცხელა, მაღალი აორთქლება და როგორ რა თქმა უნდა ყვავილობისათვის კიდევ უფრო მეტი ძალის ხმევა საჭირო და ორქიდეები ამ დროს გადადიან პასიურ ფორმაში და აქტიურდებიან მაშინ, როდესაც აგრილდება 25 გრადუსი არის საშუალო დღის ტემპერატურა და როდესაც იქნება ტემპერატურული დისბალანსი სხვაობა დღისა და ღამის ტემპერატურებს შორის. ანუ მეგობრებო, ეს არის პირველი და ძალიან აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ორქიდეამ დაიწყოს ყვავილობა, გაიღვიძოს. ეხლა მე ვაჩვენებ ჩემი ორქიდეის ფესვებს, როგორც კი აგრილდა, ზედმეტი დახმარების გარეშე, უბრალოდ ვრწყავდი და ვნამავდი, ფესვებმა დაიწყეს გაღვიძება და თითქმის ყველა ფოთოლს, ქოთანს უფრო სწორად, ეტყობა, რომ ფესვები იღვიძებენ და რა თქმა უნდა იზრდება პატარა ფოთლები. აი, რა ქოთანსაც არ უნდა, მიუახლოვო კამერა და ინახავთ, რომ თითქმის ყველგან ფესვებმა დაიწყეს ზრდა. აგრილდა და მცენარე მიიღო სიგნალი სიგრილესთან და ტემპერატურულ სხვაობებთან ერთად, რომ დროა დავიწყოთ
გავიღვიძოთ და დროა ვიყვავილოთ. ის რომ შემოდგომის დადგომასთან ერთად შემოკლდა დღის ხანგრძლივობა მარტო ადამიანებისთვის როდის არის ახმადი, ამას აღიქვამენ ორქიდეებიც. მეგობრებო, თავის დროზე გავაკეთე ვიდეო მცენარისა და სინათლის ურთიერთდამოკიდებულების შესახებ, როგორი მცენარეები არსებობს და როგორი მცენარეს როგორი სინათლე უყვარს და იქ ვახსენე ესეთი ფენომენის შესახებ, როგორიც არის მცენარის ფოტოპერიოდულობა. რას ნიშნავს ეს? Ну, პირველი, რა თქმა უნდა, რეკომენდაციას გაძლევთ, რომ ნახოთ ეს ვიდეო, ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახელის ნიშანი და აქ არის ლინკი ამ ვიდეოზე. აი, მორიგი ჩემი ორქიდეა, აქტიურად იზრდის ფესვებს. რას ვამბობდი, არის ლინკი ამ ვიდეოებზე, სადაც საუბარი მაქვს სცენარის და სინათლის ურთიერთდამოკიდებულებაზე და იქ საუბრობ, რომ არსებობს ეგეთი თემა, როგორიც არის ფოტოპერიოდულობა. სცენართა უმრავლესობა მაშინ იწყებს ყვავილობას, როდესაც განათებული დღის ხანგრძლივობა იზრდება. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ორქიდეებთან დაკავშირებით გვაქვს გამონაკლისი. ორქიდეები იწყებენ მაშინ ყვავილობას, როცა განათებული დღის ხანგრძლივობა იკლებს და ამის მიზეზი არის ის, რომ ძირითადად ორქიდეები, ჩემო მეგობრებო, ტროპიკული და სუბტროპიკული მცენარეები არიან და დღის განათებული დღის შემოკლება ტოლფასია ჩვენ შემთხვევაში შემოდგომისა და გაზაფხულის დღის ხანგრძლივობასთან. ანუ, როდესაც უკვე ორქიდეისათვის შემოკლდება 2-3 საათით განათებული დღის ხანგრძლივობა, ორქიდეისათვის ეს არის სიგნალი, რომ დროა დაიწყოს ყვავილობა. აგრიდა სეზონი შეიცვალა და დაიწყო ყვავილობის პერიოდი. ანუ პირველი თუ იყო ტემპერატურული რეჟიმი, მეორე არის სინათლის რეჟიმი. თუ ჩვენი მცენარეები ხელოვნურ განათებაზე ყავს, ალბათ უპრიანია 2 საათით შევამციროთ, დაახლოებით 2 საათით შევამციროთ ხელოვნური განათების ხანგრძლივობა. და ვიდრე მესამე აუცილებელ და ობიექტურ პირობაზე გადავიდეთ, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა. ნახეთ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ, ქვედა მარჯვენა კუთხეში რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია. საჭიროა მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ დაჭერა და თუ ნაცრისფერია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე მეგობრობთ და ნებისმიერი ახალი ვიდეო ავტომატურად გამოჩნდება თქვენს YouTube-ზე ან mail-ზე, როგორც იქნება დაკავშირებული. და კიდევ, რა თქმა უნდა, რეკომენდაციას ვაძლევ ჩვენს საყვარელ საიტს ყვავილებიჯი, სადაც საუბარი არის მსგავს და უფრო საინტერესო თემებზე. და ბოლო მესამე აუცილებელი პირობა, ეს არის ჩემო მეგობრებო, ტენიანობა და ტენიანობა არა მხოლოდ ჰაერის ტენიანობის თვალსაზრისით, არამედ ნალექების რაოდენობა. მშრალი სეზონები დასრულდა, დღეს შემოკლდა, აგრილდა და შესაბამისად დაიწყო აქტიური წვიმების სეზონი და ორქიდეებიც გამოღვიძების შემდეგ აქტიურად ირწყვებიან და ესეც არის კიდევ ერთი სიგნალი იმისა, რომ დროა დაიწყოს ყვავილობა. ანუ ეს სამი ურთიერთდაკავშირებული თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. საუბარია აგრილებასა და ტემპერატურული რეჟიმის ცვალებადობაზე, დღის შემოკლებაზე და ნალექისა და ტენიანობის გაზრდაზე და ეს არის აუცილებელი ობიექტური ბუნებრივი პირობები იმისათვის, რომ ორქიდეამ დაიწყოს ყვავილობა. სათბურებში ამ ყველაფერს ხელოვნურად ქმნიან, ჩვენ შემთხვევაში ეს ბუნებრივადაც გამოდის, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ ეს პირობები შესრულდა, ანუ ბუნებრივია, როდესაც შემოდგომა დადგება ან გაზაფხული დადგება, ეს პირობები ავტომატურად სრულდება და თუ მაინც ჩვენი ორქიდეები ზარმაცობენ და არ გამოაქვთ საყვავილე ღეროები, რა თქმა უნდა, აზრი აქვს, რომ მათ დავეხმაროთ. მაგრამ ამ ვიდეოში ამის შესახებ მე არ ვისაუბრებ, ეს სხვა ვიდეოს თემაა. და მაინც რა დახმარებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე საინტერესო თემა ამ შემთხვევაში. დახმარება შეიძლება იყოს მექანიკური, ხელოვნურად შეუქმნათ ორქიდეებს ეს აუცილებელი სამი პირობა და ამის შესახებ ინფორმაცია არსებობს ყვავილებიჯიზე და ვაპირებ კიდევ მომდენო ვიდეოს ჩაწერას. და დახმარება არის კვებისა და გამდიდრების თვალსაზრისით, არსებობს ძალიან ბევრი აგროქიმიური საშუალება იმისათვის, რომ ორქიდეას შევეშველოთ, რომ დაიწყოს ყვავილობა. მაგრამ როგორც თქვი, ეს არის უკვე მომავალი სხვა ვიდეოს თემა. თქვენ რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა და რა თქმა უნდა, ეწვიეთ ყვავილები ჯის, იქ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია
ორქიდეების და არა მხოლოდ ორქიდეების შესახებ. ვიდეოს დასრულების დროც დადგა და მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ის სამი ობიექტური კლიმატური პირობა, რომელიც აუცილებელია ორქიდეის ყვავილობისათვის. პირველი ეს იყო ტემპერატურული რეჟიმი, დღისა და ღამეს შორის ტემპერატურის სხვაობა. მეორე იყო განათებული მზიანი, ასე რომ ვთქვათ, დღის ხანგრძლივობის შემოკლება და მესამე ტენიანობისა და ნალექების, ანუ მორწყვის რეჟიმის თანდათან ზრდა. სხვა მეთოდებზე ალბათ ჯობია სხვა ვიდეოში ვისაუბროთ. მე ველი თქვენს გამოხმაურობას, თქვენი გამოცდილების გაზიარებას რასაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენს უმშვენიერეს არსებებს ჰქონდეს უხვი ყვავილობა. მეგობრებო, ველი თქვენგან შენიშნებს რეკომენდაციას, გამოხმაურებას, რადგან ჩვენ ერთმანეთის დახმარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.